სალომები გაგვეცანი. მე ვარ სალომე ხინიკაზე, 15 წლის, ქალაქ ობულეთიდან. სადაც სწავლობ სალომე? სკოლაში. ნომერ მეორე საჯარო სკოლა ობულეთში. რამდენი წლიდან დადიხარ სიმღერაზე უკვე რამდენი? სიმღერაზე შევედი 11 წლის რომ ვიყავი. ანუ სადღაც 4 წელი ხო? მეტი 5. 5. საკმაოდ ბევრი. ვიგინდა რომ გამოხვიდე სიმღერის? ჯერჯერობით მომავალი პროფესია არჩეული არ მაქვს, მაგრამ ფიქრობ სიმღერას გავყვედა თან ფსიქოლოგობა. ფსიქოლოგი. ფსიქოლოგი. და შენი ჰობი რა არის სიმღერის გარდა? სიმღერის გარდა მხატვა. მიყვარს ძალიან ქსოვა და ესეთი მინიმალური საქმეები. მითხარი სიმღერას სადა დიხარ რომ სტუდიაში მასწავლებელთან ხასიათზე? მე დავდივარ ქობულეთის სტუდია ქართული ჰანგები. ჩემი მასწავლებლები რომ დავახასიათო, კეთილები, ორივე მათგანი შრომის მოყარე, მათი დახმარებით მივიღე უამრავი გამოცდილება სიმღერო ხრივ და მათი მადლიერიან, იმიტომ რომ ისინი არ ყოფილიყვნენ დღეს აქ არ ვიქნებოდი. ფესტივალში თუ მიგიღე მონაწილეობა? კი, მიმიღია და გამピცა მიღია, ეს იყო 2019 წელსაც, ოქროს ვარსკვლავი 2019, მაგ წელს ავიღე გრამპრი. მაგრამ კიდე როგორც ვიცი, ეხლა კი, ეხლა ამ თეთრთოლია, ხო? თეთრთოლეში კი მივიღე გრამპრი. ანუ ბრავალ გრამპრი რომ ფლობელი ხარ უკვე? ოღონდ ლივა თითქმის. ძალიან კარგია. კარგი. აი რო არა მუსიკა, სხვა იმის თუ ერთხელ აი ამ შემაძლა გითხრათ, მიფიქრია ხოლმე რომ არა მუსიკა რა შეიძლება და ამერჩია. სანამ მუსიკას დავეწყებდი, მანამდე ცეკვავდი. ლათინოამერიკულ ცეკვებზე და ეგ იყო თავიდან ჩემი გატაცება, მაგრამ იმის გამო რომ ხელი ვარ ბავშვობიდან, ჩემი ბებიის დამსახურებით, რომელიც მეხმარებოდა ბავშვობიდან, რომ სიმღერისთვის მომეკიდა ხელი, შემდეგ უკვე ცეკვიდან გადავედი უკვე სიმღერაზე და გავაგრძელე ეს საქმე. თავისუფალ დროს ასაკეთებ? თავისუფალ დროს ღერი, ვარ მეგობრებთან ერთად და ფატავ. ვიცი რომ ჩვენთან ტელევიზიაში პირველად ხარ და მაინტერესებს აი შენი შთაბეჭდილებები როგორ მოგეწონა? ძალიან მომწონს და მადლობას უხდი ახალგაზრდულ ტელევიზიას TV100. და ცელოდები ამ ფესტივალისგან. მაქვს დიდი სურვილი რომ გავხდე ფესტივალ TV100-ის ვარსკვლავი. ძალიან დიდი მადლობა და მრავალი გრამპი მოგეპოვებინას კიდევ. სვეცებდი ვაისად არ ვიარე დრო და ჟამი მიმატებდა სევდას რაც ამ ქვეყნად ცოდვა ბრალი ტრიალე ზეცა როგორ არ შავდება this one